ესეთი სახელები თქვენი. თქვენი დის. თავრინა, ხო? თავრინა. აბა საიდან ეს? 3 წელი არ ყავდა დედაჩემს და ბაბაჩემს შვილი და ბოლოს გავჩდი ნანატრი ანგელოზივით შვილი, ქალიშვილი და მთელი სანათესაო ახლა მაშობოდა, ელოდებოდა, შემატკივრობდნენ. რა თქმა უნდა და გავჩდი ეს გოგო და ზესტაფონში მთვარი და სალუქაძე თუ იცით ასე. უყვარდათ აბა ძალიან ეს მთვარი და სალუქაძე და ამარქვა ეს მთვარი და მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი სახელი და ახლა იგდებენ საცი. იგდებ საციად არ გამე 2 საათი ვიზეპირებდი თქვენ სახელს. მაგას რა დამავალ. ჩემი და რო გაჩნდა დედაჩემის მამიდაც უნდოდა თურმე ცარო დაერქვია ჩემი დისთვის და მივიდნენ ახლა და ნახეს ახლა პირველს მთვარი და ქვია და ამ ესო ცარო რაღაცა ხდებაო და მოდი აბა ცავრინა და საბჭოში დაარქვე, წარმოგიდგენთ. ცავრინა. ასე დაარქვე ცავრინა. შესანიშნავი. ცავრინა სულ მგონია რომ ესეთი, აი ეს პრინცესას ის არის რა. მე არ ვიცი ამის მამას რატო არ დაარქვეს ბადრი. ბადრიცა.